Am წუთებში საქალაქო სასამართლოში NCC-ის დირექტორის გეგე ქელბაქიანისა და არჩილ ჩოგოვაძის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ადვოკატი პროცესზე შუამდგომლობას დააყენებს და ჩოგოვაძის გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას მოითხოვს. გეგე ქელბაქიანი კი 150,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. დერტილობის სახით ვაყენებთ შუამდგომლობას ბრალდებულ ჩოგოვაძის მიმართ აკვეთი ღონისძიების შეცვლის თაობაზე, ვინაიდან მიგვაჩნია რომ ამ ეტაპზე მაინც მისი პატრონობაში ყოფნა პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ადამიანის უფლებათა და ძირითადად თავისუფლებათა ევროპული კონვენციის მეხუთე მუხლის მოთხოვნებთან.